სამსახურიდან უკანონოდ გათავისუფლება 6 თვის სახელფასო დავალიანება და ფიზიკური ძალადობაც კი უმძიმეს ბრალდებებს უყენებენ სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობას გათავისუფლებული თანამშრომლები. ძალადობის შესაძლო ფაქტი ჩხოროწყუში მოხდა, მაგრამ ბრალდებების ადრესატი მომხდარს უარყოფს. Არადა ინციდენტის ფიგურანტებიდან ერთ-ერთს დაზარალებული სტატუსი აქვს. გათავისუფლებული თანამშრომლები დახმარებისთვის ომბუდსმენს მიმართავენ. Sursatis eronului sa agentodan, gatavisuflebul ma tanamshromlebs dghes sakhalkho damtsols mimartes. Qopili tanamshromlebi uke 6 tvi arats kutnil anasghaurebas itkhoven. Mat sa agentostan kitkhvebi aqt imis taobazets, tu ratom ar gaugzela khelshekruleba eronulma sa agentom. Dghes movedit sakhalkho damtsotan, ai variabot chveni simakhle. Kidev ertkhel davanakhot. Chvens mosakhleobastan tandasrebit. Chven individebtan tandasrebit. Kidev ertkhel davanakhot mosakhleobas, rogor ketlis Diseri specialiste bivar, ce da, logor mi-a grebit ce. Ce am trăit sa targa chelpasi, sa tomargua ghisi sa arvicit, mere ce ne stab de vit, ce va trebui ne subsalizerul lui sa agendos, mopa e chidar ea greba, ce am ovit din auditorebi, sa ministrul datura departament din Arapeli Armocolia, ca am ovit lui școala mea. Ertertii dazaralebuli gviqoba rom sursatis eronuli saagentos khemzghvanelma bachojvaniam protestis gamo mas fizikuri da sitqveri sheuratsqopa miaqena khals uke chautarda ekspertiza datsqmis sabutsvelze ki Marina Darsalias prokuratura dazaralebuli statusi mianicha Situri se va scoba, ești da, ești da, ca e 3 metri, mă vidim că la ușa creșe, i s-a gabzan de asem, hrepșe, mă vidim, mi-a argave de pe hrepșe, mă vidim că ori în clavze heli, ori mă vișori, mă mșor de metri, mă utare, mă mșor de metri, mă urăger, mă vidim, salis, gamă, că nu da ce-mi da, mă mșor de metri, mă urăger, utare, mă urăger, mă utare, mă mșor, mă sa merge, mă vidim, ori că zerti, mă vișori, mă urăger, așa e zlobă, ce-mi zăubrăm, magalițoni, să de მეცარავარ ნაკლებიცონი და წამათრია კარებამდე. Ფიზიკურ ძალადობასა და სიტყვიერ შეურაცხყოფაზე საუბრობს კიდევ ერთი გათავისუფლებული თანამშრომელი. Მადონა პერტაია ხყვება რომ მას დაზიანებები სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორმა რიონ თოლორდავამ მიაყენა. ქალი ამბობს რომ თოლორდავამ პოლიცია თავად გამოიძახა, თუმცა აღნიშნულ ფაქტზე საქმის წარმოება არ დაწყებულა. Უფრო მეტიც, სამართალ დამცველებმა ოქმში ძალადობის ფაქტი არც ასახეს. Ყველანაირ ძალადობაზე უცმაძორი სიტყვები, ყვირილი, კედელზე დაჯახება და არაფერს არ ერიდებოდა არანაირ ზეწოლას ჩვენზე და მაბრალ კედელზე მიმანარცხა. შინდელმა სამართალდამცავებმა ყველა მისცა ჩვენი გასაჭირი, მაგრამ მას რეაგირება არ მოყოლია. Ბრალდებებზე საპასუხოდ სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებსაც მივაკითხეთ, თუმცა სააგენტოს თანამშრომლები ბრალს არ აღიარებენ და პრესამსახურთან გვამისამართებენ. პრესცენტრი არის ყველაფრის კონცევი პასუხის პრესასთან ურთიერთობაში და მიმართეთ მათ. Თქვენ არ გაგიხორციელებიათ ფიზიკური ძალადობა? Თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ პრესცენტრს. Სასმე თქვენ მეუბნებით, ესეთ შემთხვევას ადგილი არ ქონიეს. 4 დაზარალებული ქალის ადვოკატის თქმით, ძალადობის ფაქტზე სასამართლომ ბაჩოშვანია 3000 ლარის გირავო უკვე დააკისრა. ინტერესების დამცველი ამბობს, რომ შესაბამისი უწყებების საქმით მხოლოდ მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც ადვოკატმა გენერალურ პროკურატურას მიმართა. რეაგირება უნდა ქონოდა შედარებით სწრაფი. იქიდან გამომდინარე, რომ ქალთა მიმართ ძალადობას აქვს ადგილი, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთმა ადამიანმა სათათბირო ოთახში ფაქტობრივად მოწმებსაც კი არ მოერიდა. ასეთ სიტუაციაში და მასე და იმის გამო რომ იგი იმყოფება თანამდებობის პირი ამისათვის მას პრივილეგია არ უნდა ჰქონდეს ან დაუშვებლობის სინდრომი არ უნდა არსებობდეს სანამ გენერალური პროკურატურა გადაწყვეტილებას მიიღებს სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლების სიმართლის დასამტკიცებლად ბრძოლას აგრძელებენ